ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას და ვაქცინაციის დინამიკას ახლოს სტუმართან ერთად შევაფასებთ ჯანდაცვის სპეციალისტი აკაკი ზოიძე გვერდდება ეთერში. მოგესალმებით ბატონო აკაკი, მადლობა გადაცემაში ჩართვისათვის. როგორ შევაფასებთ დღეს ქვეყანაში არსებულ COVID სიტუაციას, რამდენად უსაფრთხო თუ საფრთხის შემცვლელ ვითარებაში ვიმყოფებით და შესაბამისად როგორია ვაქცინაციის პროცესი? არაერთი მედიკოსის მხრიდან მოვისმინეთ განცხადები იმის შესახებ, რომ მნიშვნელოვნად იკლო ქვეყანაში ვაქცინაციის დინამიკა. მოგესალმებით. ალბათ საუბარი ხიფათი გადავიდა, შეუძლებელია საშიშროება მოყოლთ იმისა, რომ სიტუაცია დასტაბილდება, მაინც ფედერებს ნაკლები არ ინფიცირებული, ვიდრე თქვა ბოლო პერიოდის განმავლობაში. დადებითების მაჩვენებელი 6-7% ხორის მერყეობს ტესტების, მაგრამ ეს თვითამშვიდობის საშუალებას არ ეძლევა. შეიძლება ერთ დღეში აფეთქდეს სიტუაცია, როგორც კი ოდნავ მაინც შევასუსტებთ კონტროლს იგივე ხალხრავალ ადგილებში. ეკრებასთან დაკავშირებით ერთი და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კიდევ უფრო მეტად მოუწოდოთ ჩვენ მოქალაქეებს, რომ პირვადების ტარების მაჩვენებელმა აიწიოს. კი, უფრო მეტს ატარებენ დღეს, მაგრამ ჯერ კიდე შორსავართ იმ მინიმუმ 80%-ის ნიშნულამდე, როდესაც 80% შემთხვევაში ქვეყნის ძველ ტერიტორიაზე საჯარო სივრცეებში ადამიანები ატარებენ პირვადებს. ამ შემთხვევაში შეგვიძლია, რომ ვივარაუდოთ, რომ პანდემია კონტროლის ქვეშ იქნება, მაგრამ სანამ არ იქნება ეს მაჩვენებელი მიღწეული, ნებისმიერი მცირე, ასე ვთქვათ, მიზეზი გინდას პოლიტიკური, სოციალური, სპორტული თუ სხვა მოვლენებით გამოწვეული, სადაც ადამიანების შეკრება ექნება ადგილი, სადაც არ დაიცავ რეგულაციებს, შეიძლება გახდეს თავიდან ახალი აფეთქების მიზეზი. ასე რომ ეს არ უმნიშვნელოვანეს ერთი მხარე მოკლევადელ პერსპექტივაში და მეორე, რა თქმა უნდა, აცრა არის ერთადერთი გრძელვადიანი გზა, რომ დავასრულოთ პანდემიური სიტუაცია ამ ქვეყანაში. მუდამ ყველა ერთად დავიღალეთ, ხო, მათ შორის პირვადების ტარება, მუდმივად შიშის ქვეშ ყოფნა, რომ შეიძლება გადავდოთ ჩვენ ახლობლებს, ან ჩვენ საყოველ ადამიანზე ფიქრი, ხო? ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით აცრების ტემპი არ დავარდეს, რომელიც სამწუხაროდ უკვე მოხდა, მას მე რაც მივახლობდით იმ მიჯნას, რაც არის 1.4 მილიონი ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ ან აუცილებლად აიცრის, ან აპირებს, რომ აიცრას, ან ასე ვთქვათ, რაღაც კითხვებზე პასუხის მიღების შემდეგ აიცრება, უფრო დიდი ალბათობით აიცრება, და ამას ამბობდა ჯერ კიდევ 2020 წლის დეკემბერში. და სამწუხაროდ ძალიან ცოტა რამ გაკეთდა სახელმწიფოს დონეზე იმისათვის, რომ ამ ადამიანების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაზრდილიყო, ვინც ამბობდა, რომ აუცილებლად აიცრის. ასე რომ აი ეს არის ჩვენი პრობლემა დღეს, იმიტომ რომ ერთ პერიოდ ვაქცინა არ იყო, ერთ პერიოდში მოერიდნენ ფართომასშტაბიან სტრატეგიული კომუნიკაციის კამპანიას, როდესაც მივიდოდი თითოეულ ადამიანამდე და ხსნილით მივცემდით იმ კითხვებზე პასუხს, რომელსაც შეიძლება ჯერ კიდევ პასუხს გაუცემელია გარკვეული ადამიანებისათვის. გადავფარავდით დამავნელ ინფორმაციას, რომელიც ვრცელდება მედია საშუალებებით და სოციალური ქსელებით, მათ შორის სამწუხაროდ მოდის ნაწილი სამეცნიერო საზოგადოებიდან, რომელსაც ყველაზე უფრო მეტად ენდობა ჩვენ მოქალაქეები. ასე რომ სტრატეგიული კომუნიკაციის თანწყობილი კამპანია არის აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავარწმუნოთ, რაც შეიძლება მეტად დამეულ აიცრას, და მეორე, ყოველგვარ ბარიერი მოხსნათ ყველაზე უფრო მიყურებულ სოფელში ადამიანები, როდესაც ცხოვრობს, რომ მივიტანოთ, ან ის მივიყვანოთ ვაქცინამდე, ან მივიტანოთ მასთან ვაქცინა. ეს არის ჩვენთვის გადამჩენელი, მე ვიტყოდი, ქვეყნის ეკონომიკის, ქვეყნის მომავლის და საერთოდ ვაქცინაციის ჩავარდნა არ ჩავარდნაზე არის დამოკიდებული მნიშვნელოვან წილად მოკლევადიან პერსპექტივაში, როგორ გამეთარდება ან არ გამეთარდება ქვეყანა. საინფორმაციო კამპანია შესაძლოა არა, თუმცა როგორ შეაფასებთ თქვენ მთავრობის გადაწყვეტილებას, როდესაც ასეთი კამპანია წამოიწყოს, ახლა დაიცერი და მოიგე, ასე ვთქვათ, ვაქცინაციის წამახალისებელი კამპანია, რამდენად სწორი მიდგომა იყო ეს და გაამართლებს თუ არა მიზანს, რომ მეტი მოქალაქე ჩართოს ვაქცინაციის პროცესში? ნებისმიერ მეთოდი, რომელიც აპრობირებულია საერთაშორისო, არა მხოლოდ ამ კონკრეტული ვაქცინასთან მიმართებაში, არამედ ზოგადად როგორც წამახალისებელი, როგორც ირიბიძულების, ასე ვთქვათ, არა პირდაპირ დავალდებულება, არამედ მოტივაციის შექმნა ადამიანების, რომ აიცრან, თუნდაც პოზიტიური ან ნეგატიური მოტივაციის დავარქვა, შექმნა.
არ გამორიცხავენ იმასაც, რომ თუნდაც რეგულაციების დაუცველობის გამო, ასევე ვაქცინაციის მსურველი მოქალაქეების რაოდენობის აკლების გამო, ოქტომბერში შედეგი, ყოველივე ამის შედეგი დადგეს პანდემიის მეხუთე ეტალღა. წინასწარი გათვლებით და ამ სიტუაციაზე დაყრდნობითაც რამდენად რეალური პროგნოზია ვთქვა, თუნდა ველოდოთ თუ არა კიდევ ერთ ახალ ეტაპს და რამდენად იოლი თუ რთული იქნება ის გადასატანად? თუ არ მიახცეთ მოსახლეობის მოცვის მაღალ მაჩვენებელს, აქ საუბარია მთელი მოსახლეობის მინიმუმ 70%-ზე, არა მხოლოდ დასრულს, არამედ მთელი მოსახლეობის და დასრულს 90%. ძალიან რთული იქნება რაიმე პროგნოზ გაკეთების დაუბაზო, ჩვენ თავიდან ავიცილებთ მეხუთე ტალღას, იმიტომ რომ დელტა შტამი ძალიან გაცილებით უფრო გადამდებია, უფრო მეტ ადამიანს ავადებს, ვიდრე აქამდე არსებული შტამები და როგორც კი ადამიანები სულ უფრო და უფრო მეტ დროს გაატარებენ დახურულ სივრცეებში, ანუ რაც უფრო აცივდება, მეტ უფრო მეტი ალბათობა არის, რომ ინფექცია ნახტომისებურად გაიზარდოს იმ მცირებულ რაოდენობას. რომ რა თქმა უნდა, ახ ერთ-ერთ გამოსავლე ვთ გითხარით, არის პირვადების ტარების მაჩვენებლის მაქსიმალური დაწოდება, მუდმივად მოწოდება ადამიანებს, რომ ატარონ პირბადე, ორი მოწოდება, რომელსაც სამი წამი ჭირდება. აიცერით, ატარეთ პირბადე. აიცერით, ატარეთ პირბადე. ყოველ დღე თუ შეახსენებ ამას ადამიანებს, ყოველ ხელმისაწვდომის საშუალებიდან ნაჩვენები ამ მტკიცებულებაზე დაყრდნობილია ეს ყველაფერი, მეცნიერულ მტკიცებულებაზე, რომ ამითი ხდება ადამიანების მოტივირება და აწევა, როგორც პირბადების ტარების მაჩვენებლის ისე აცრის. და როდესაც უნდა თქვენივე თქმით, რომ ჯერჯერობით დღესდღეობით არ არის უსაფრთხო ეპიდემიოლოგიური ვითარება და პანდემია, ამ პერიოდში, ანუ 4 ოქტომბრიდან იგეგმება მოსწავლეების საკლასო ოთახებში დაბრუნება, ასევე საღვთო და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების გახსნა, რამდენად სწორი გადაწყვეტილება იქნება ეს, იქნება თუ არა მოსწავლეებისთვის თუ სტუდენტებისათვის საფრთხის შემცველი, თუ სჯობია, რომ ისევ დისტანციურად გაგრძელდეს ყველა სასწავლო და საღვთო процесс. Дистанციური სწავლება არის რაღაც გარკვეული მოკლე დროის განმავლობაში ალტერნატივა, მაგრამ ეს ვერ გახდება მუდმივად სწავლის, ასე ვთქვათ, ჩანაცვლების, როგორც ძირითადი სწავლის საშუალება, იმიტომ რომ ნაჩვენებია, რომ ცოცხალ ურთიერთობას, ინტერაქციას გაცილებით უფრო მეტი ეფექტი მოაქვს და უფრო მაღალხარისხიანი სწავლება საშუალება ეძლევა და ნუ ველანაცლეს მოკლე დისტანციური სწავლება სულ ყოფილი საკლასო ოთახში სწავლებას თუ აუდიტორიებში შესაბამისად ადრე თუ გვიან უნდა განახლდეს ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა მომენტებული საფრთხეა, რა თქმა უნდა განსაკუთრებით როცა აცივდება უფრო იმ პერიოდში, მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ. ამის საპირწონე არის სწორედ პირბადეების ტარება, რეგულაციების დაცვა და მაქსიმალური გაკონტროლება იმისა, რომ ხალხურალ ადგილებში შეკრებები აყვეთოთ. თუ გვინდა რომ სწავლა დაიწყოთ და დაიწყოთ მაქსიმალურად უსაფრთხოდ, ასევე დაუშვათ საშუალება რომ აიცრან ასევე ბავშვებმა, მით უმეტეს როცა ხედავთ რომ ძალიან იკლებს მსურველთა რაოდენობა. დიდი მადლობა, რომ ყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩემს კითხვას პასუხობდით. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის აღნიშნულ ნაწილში ეპიდ ვითარებასა და ვაქცინაციის პროცესის ირგვლივ ჯანდაცვის სპეციალისტთან ნაკაკი ზოიძესთან ერთად ვსაუბრობდით.